ფიქრობენ, რომ ბალტიმორის ხიდის ჩანგრევის შედეგად დაკარგული ექვსივე მუშა გარდაიცვალა. სამძებრო სამუშაოები 27 მარტს გაგრძელდება. მერილენდის პოლიციაში აცხადებენ, რომ სამძებრო სამაშველო სამუშაო ახლა ცხედრების პოვნის მისიად შეიცვალა. მაშველებმა მანამდე წყლიდან ორი ადამიანი ამოიყვანეს. სამძებრო სამაშველო სამუშაოების ხანგრძლივობისა და წყლის ტემპერატურის გათვალისწინებით ნაკლებად სავარაუდოა, რომ მათ ცოცხლებს ვიპოვით. We do not believe that we're going to find any of these individuals still alive. Merilendis mtskhovrebni ki sheshpotebas gamokhatavan khidis changrebit gamotsvel ekonomikur shedegebze. Analitikosebi atskhadeben, rom satvirto gemeps marshrutis shetsla moutsevt, rats potentsiurat miçodebis sheperkhebasa da fasebis zrdas gamoitsvels. The beltway is going to be down for khidis avtgena shesadzloa 4 tseli dashirdes, tumsa akhlam tavari rats una gaketdes, aris is rom gaixsnas tvirtis gadazidvis arkhi, radgan sva gvarat baltimori daichagreba. იმუშაობს საკრუიზო ხაზი, ძიმე ტექნიკა, არ იქნება ქვანახშირის ექსპორტი. სწორედ ბალტიმორის პორტია შემოსავლის ყველაზე დიდი წყარო მთელი შტატისთვის. ტრანსპორტის დეპარტამენტის მდივნის პიტ ბუტიჯიჩის თქმით, ჯერ ნაადრევია საუბარი იმაზე, თუ რამდენი ხანი დაშირდება არხის გაწმენდას, რომელიც დაახლოებით 15 მეტრის სიღრმისაა. პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ბალტიმორში ჩასვლას გეგმავს. სავარაუდოდ ხიდის აღდგენის ხარჯებს ფედერალური მთავრობა დაფარავს.